Manamde Levan Davitashvili Samegrelo Zemosvanetis regionshi Soplis Mkhardaçeris programis Parglebshi Saerto Krebebs Daestro. Saġero konsultatsiebi regionis 175 sopelsa da Ubanshi chatarda. Prioritetebs Magalchinosnebi Adgilobriobtan ertad archeven. Mosakhleobis umetesobas Nojikhevshi Ambulatoris shenobis rehabilitatsia da Sabavsho Bakhshis Skueris moqobasurs. Garda amisa ჩვენ დაგეგმილი გვარობა იყოს კერძოსი და სახელმწიფოს ერთად და პროგრამით ეს არის მოსახლეობამ თავად აირჩია პრიორიტეტი, ეს არის სოფლის ამბულატორია. შემდეგი პრიორიტეტი ეს არის სკვერის კეთილმოწყობა. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია ყოველდღიური კონტაქტი მოსახლეობასთან და იმ პროექტების, იმ სოფლის მცირე პროექტების განხორციელება, რომელიც ასე რიგად აწუხებთ მათ. ჩვენ სოფლის მოსახლეობამ ერთობლივად გადავწყვიტეთ, რომ ხარი დაუჭიროთ ამბულატორიის მშენებლობას და სოფლის საბავშვო ბაღში ბავშვთა გასართობი პატარა სკვერის მოწყობას.